შემდეგი ორდაბზოლა გამართება 75 კილოგრამ ზონის კატეგორიაში. პირველი მებრძოლი ქალაქ ახმეტიდან წითელი ჯოხი ლუკა თვალიაშვილი. ასაკი 18 წელს ზონა 62 კილოგრამი. სიმაღლე 176 სანტიმეტრი. სტილი კიკბოქსინგი. რეკორდი 2 ბრძოლა 2 მოგება. საერთაშორისო ტურნირის ჩემპიონი. კლუბი თუშეთი. მებრძოლი. მოცინა აღლეგე ქალაქი ორმუღალოდა შავშოხაში ელვინ ქაზუმოვი. ასაკი 20 წლის ზონა 60 კილოგრამი. სიმაღლე 175 სანტიმეტრი. სტილი კიკბოქსინგი. რეკორდი 13 ბრძოლა 11 მოგება 2 მარტს. სოფიო ჩემპიონი კაეთში, აზიის ჩემპიონი, ევრაზიის ჩემპიონი, კლუბი იაგუარი. დაიწყო ამასობაში, აბა ვნახოთ ლუკა თვალიაშვილი, ელვინ ქაზუმოვი, ეს ორი მებრძოლია თქვენ წინაშე. ქაზუმოვი როგორც მოსალოდნელი იყო დისტანციიდან იცი. კი. თან ქაზუმოვი ევრაზიის, აზიის ჩემპიონია, ძალიან წარმატებული მებრძოლია. ასე რომ ლუკა თვალიაშვილი კაერტში საერთაშორისო ტურნირის გამარჯვებული გახლავთ. ასე რომ მორივეს აქვს უკვე შედეგები გაკეთებული, აქ კარგი აქტიურობა. შეეკრა ერთმანეთს ორივე. გება. კი, აი ახმედა ჯიდაუბის სკოლა ახსენე და უმაოდ გება იყო ლუკა თვალიაშვილის მხრიდან. გენეტიკამ თავისი. კი, თავისი გააკეთა მაისმა. ნამდვილად გეთახმევინოდა, ვერ შეგედავები. ჯიდის ისე გება. კიდევ ერთი გება. ნენა იკვეთება ხო ეს კონტურები რომ ლუკას მებრძოლი არ ყავდა. მაგრამ ა ლუკა ხო? ხო. აი ლამაზი მცდელობა იყო, მაგრამ მიზანს არ მიაღწია. ხელებით ტიპის თანაბარი ბრძოლა და შეიძლება ამ კიდეობის ხარჯზე, დებების ხარჯზე. ხო, აქტიურობის კურსით ლუკა აქტიურობს. აი კარგი დარტყმა გაუტარა. ფეხები ძალიან კარგად მუშაობს ქაზუმოვი. აშკარად. კომპაქტურად აი ესე მეთოდურად უტევს. არა, რა თქმა უნდა. საჩუქარი. არც ერთია საჩუქარი ერთმანეთისთვის. ბიჭები არა. კი, კი, კი. ისე და ორივესთვის ერთმანეთთან ბრძოლა ძალიან დიდი გამოცდა ამ შემთხვევაში, ანუ არც ერთია საჩუქარი ერთმანეთისთვის. აბა როგორ გაგრძელდება ორთა ბრძოლა? ეს ქარახასულ რაც ვიხილეთ, ეს ეკლა მას ბრძოლა ეს არის ჩემი. კი, კი, კი. ტაქტიკური ჭიდილია ნამდვილად. ეს ჭადრაკული ომი. ამაზეც არაერთხელ დავამახვილე ხო ყურადღება რომ ემოციების კონტროლი ძალიან მნიშვნელოვანია და ეს სივსისხლიანობა ტაქტიკური ტაქტიკურად ბოლომდე მიყვეს ეს სტრატეგიას ხო? ეს ხო თავი გამოსტილები და მოდის რასაც ვისაუბრეთ უკვე არაერთხელ. ეს ტაქტიკა რაც არის არჩეული უნდა შეასრულოს არ არის. და
რაღაც ახალი არ მოგამოიგონოს. ისე შეეკრემ. ისე ვახმეტა. გებას გააკეთებ სავალეთ არის. ორი გიგდება ამასობაში. არე, ნამდალა. აბა კიდევ ერთი გდება? არა, ამჯერად არ გამოვიდა. და რაუნდი დასრულდა ამასობაში, თან ძალიან კარგი რაუნდი. ხაი ვინ მოიგო? ანუ კონკრეტულად გომში ბძოლის ამბავში ცოტა რთული ასარჩევია, მაგრამ აი დებების კუთხით, ხო, ამანი ქონია გავლენა. ალბათ ახმეტის მეგზოლი. აა ხაი დებების კუთხით უკვე მას აშკარა უპირატესობა აქვს, იმიტომ რომ ქაზუმოვის შემთხვევაში მისგან არ ყოფილა ასეთი მცდელობა. ის უფრო დგომში იბრძვის და პირიქით დგომის ტაქტიკა აქვს არჩეული, ასე ვთქვათ. მე როგორც მოსალოდნელიც იყო. იგი ის გიტარის ტაქტიკას არსებობს ეს. სულ მალე დაიწყება მეორე რაუნდი და ვნახოთ უკვე ამჯერად რა შემოგთავაზებენ ნერძოლები. ალბათ ვის როგორი სუნთქვა ექნება. ახლა არის საინტერესო მაგრამ რომელი დაიწყებს აქტიურად აბა მეორე რაუნდს. რა შეიძლება რეალურად ამ ტაქტიკაში აბა ვნახოთ. ვნახოთ რა მითხდება მისცეს მწვრთნელებმა. აა ასე ესევე არ წავიდა შეტევაზე, რაღაც საკმაოდ ელოდება რაღაც. აი ნახე, ორივეს დავაკვირდეთ. აი დაელო და ორივე თავის შანსს რა. შენიერი გდება. მოკა შესრულებით. რაშიც ორივე არის იდენტური, რაც მე შევამჩნიე ყოველ შემთხვევაში რომ ერთმანეთს აი ეგრევე არ ეკვეთებიან ხოლმე. რა ელოდებიან თავიანთ შანსს. აბა აი ასახი გაუხსნას, ამ მიკნი გაუხსნას. კიდევ ერთი გდება. შენიერი გდება. და აი ამაში ძალიან გავს ორივე ერთმანეთს რომ ასე ვთქვათ მეთოდურად მეყოლიან თავიანთ ბრძოლას. ხო დავს. ასე ვთქვათ, პრივის იანაზე კლინჩი შედის, როცა ხაზუმე უდევს და მე რეაკეთებს გდებას. აი, აი, კიდე ესე შეეკრა ისევ გდება, ისევ. ორიგი გდება. ორიგი გდება, ისევ. ანუ ქაფუ ახმედასკი მივდივართ, ხო? мама პაპორი ნამგალას თავის აღმეს აკეთებს. აი, კარგი მუხლი იყო. ესე ხარ გდება იყო თუ დაეცა? არა, ეს გდება იყო, მთელი ამოკეტილი ქონდა. ანუ ესე ვიფიქრე მუხლის გამო ხომ არ დაეცა მეძგი, მაგრამ. ხო, აქ უკვე ბოლო წუთებში გააქტიურდა ლუკა თვალიაშვილი აშკარად. და ხელთი კიდე უპირატესობა. შეცდომა დაუშვა. ლა ვის აბა აბა ვის ეყოფა გამძლეობა. ისევ გდება ლუკაშეჩი. ხო, აი ამ გდებებით იგებს აშკარად ლუკა თვალიაშვილი თორემ რეალურად რომ თქვა თანაპარი ორთაბრძოლა. თანაპარი ორთაბრძოლა და ამით მიყავს ამას. კი, ანუ გდებები ასე თქვა აქტიურად სწორად მუშაობს. კი, კი, ნამდვილად როცა უკვე სხვაგზა აღარ არის გდებას მიმართავს ეგრევე. ხაზი კარგია ცნება. ხაზუმოვის პოზერი არის დისტანცია და ბრძოლა. ამა დისტანცია ასე თქვა დაუ. დისტანცია გულს უკლერ საშუალებას არ აძლევს. აბა ნახოთ გაგზელება. კარგი აცილება იყო. კარგი აცილება. ახლა ლუკა გძლობს თავის უპირატესობას. გძლობს თავის ძალას. და უფრო გამოვიდოდი. აი, ისე შეეკრა, ისე გდება. მორიგი გდება. ისე мама პაპური ნამგალი, ნამგალა. ნამგალა. თავისას აკეთებს ასაკურველი ეს გენები, რაც მოყვება ლუკა თვალიაშვილს. აი როგორც კი შეეკრობა უკვე ამისეა. ოთოსტანია! აი, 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 მეორე რაუნდით დასრულდა. მე მგონი პირველი შემთხვევა რაც სამი რაუნდია, მესამე რაუნდია, დღევანდელს აღამოს. და საგონოში საკმაოდ ტაქტიკურად
მოჩენცვარად, მოცვარად მუშაობენ რას უდული, ანუ ის თხილია ორივე თან. თხილია რა. კი, ყურეხებით არის. სამრავლზე ნაპირა. აჰა. არ არის ანუ. აი როგორ წინაშე შეხვედრაზე იყო. ხო, წინაზე მაქსიმუმი მეორე რაუნდი იყო ხოლმე და. და ანთერო და მეორე თვითონ წააგო მეორე რაუნდში აშკარ ოპერაცია. ხო, აი ზუსტად ნუ და კიდევ ერთხელ მივდივართ ემოციურ ფონზე, ხო? შეიძლება ბევრი გაუტო რომ მოწინააღმდეგეს და ასე ხლიანო და ასე შემდეგ, მაგრამ ემოციას თუ ძალიან აყევი, ტაქტიკა მე გავიწყლებდა, ხო? ესეც გამოსილების ამბავია. თავისთავად ის ანელებს პუნქების მოძრაობას, სხეულის მოძრაობას და მალე იღლები. აი ემოციურობა, რა თქმა უნდა. ჟაგბადი აღარ მიეწოდება ფსოკუნთურ ფსოვილებს ამ შემთხვევაში და როცა სიმკაცირეო მე უკვე ხოდა სიმკაცირეს არევასთან ერთად ესეც აღნიშნოთ ხონოდა რომ უკვე თუნდაც მოკლებად მიეწოდება ჟაგბადი და შესაბამისად უკვე ისე აღარ ფიქრობ როგორც ადრე ფიქრობდი რა თქმა უნდა და გავიწყდება შენი ტაქტიკა აბა მესამე რაუნდი როგორი იქნება ნახოთ ახლა ვისი შეჯობებით ისეთი არაფერი შეცვლილა. ხო, იგივე წელში გზოლდება. როგორც შეეკრებიან ბეკა კარგად გზობს თავს როგორც თევზი წყალში. კი. გაზომს დისტანციიდან, დისტანციას. ხო, და ისევ აი ეს სიმხილე, სიმხილე. ორივეს მხრიდან. გაგზნება ვნახოთ როგორი იქნება. აი თამბზოლი შევიდა. ბაგდება, ფინალი ქრება გდება ალბათ, აი. ისე ლუკა. ისე ლუკა. არა და კაზუმომა სადა აკგდება და მე მგონი რაღაც დაიზიანა, თუ არა? ეს დაკვა. უთulis ისევ. ძვიად ვარდუგაძე. როდესაც სხეული იპრესება დაბლა, ხო, ეცემა ზემოდან მოწინამდე სტულფაიროვა. ზოლა. დარფვაზე არანაკლებია ეს ხდება. ისევ შეეკრა ერთმანეთს ორივე, მაგრამ აქ რა თქმა უნდა სხვაგვარ არ გაგზავდება ორთაბძოლა. ლუკა თვალიაშვილი, ელვინ ქაზუმოვი, ძალიან საინტერესო და ამავე დროს დაძაბული ორთაბძოლა. თარტმების გასვლაზე დისტანცია. არ ყველა მაგაში. ერთი ორი უკვე შევიწის რამოდენიმე დაკვირს და ახალ დისტანციაში. აქ თვალიაშვილმა მოუმატა ასევე გომების შეცვლას. ხანცაცია, ხანმარჯვენა. სუტკვა გადასარები შენ ვერ ცუდა. კი, კარგი გამძლეობა აქვს აშკარა. კაზუმოვი დაღლილია. ხო, ცოტა კაზუმოს აერია, ხო სუტკვა ცოტა. კი, რა თქმა უნდა, ანუ ფიქრობ დაამთავრებს ეს დროზე ადრე. შეუძლია რა შემთხვევაში. ძალდება, ძალდება ისე ვორთაბზო, კარგი აცილება იყო, ისევ ჩაიმოხვდა. იმიტომ რომ შენელებულია ხელები ფიგურებს მიღებული. აშკარა, დაღლილია აშკარად უკვე, კი. ნათლად ჩანსეს ყველაფერი. უთულეს ბრძოლას ატარებს ახლა გაზულება. უთულეს. ალბათ ევროპაზე არ გაწერები ასე, როგორც ახლა აი აქ ჩვენ ახმეტელ მებრძოლთან. ხო, არა გამურიცხული. იმდენი გდება გაუკეთა ჯერ მაგი დავიწყოთ. შენიურად მუშაობს. შენიურად. ხელებით, არც ხელებით არა. კიდევ ერთი ხელა. ამდენად უკვე უმარტივესი იყო ეს ხდება დაღლილია მეტოქე და მარტივად გადაიყვანა უკვე. ყველა ყველა კოპონოჩი დაჩაგრა. ჩემი აზრით. და მოიგო, მოიგო, როგორ თვალიაშვილი გასახურებული გამარჯვება. შენიერი ბრძოლა, შენიერი ბრძოლა. ზოლის კარგი მებრძოლი. მიულოცოთ მას და ასევე გავამხნევოთ ქაზუმოვი, ელვინ ქაზუმოვი და მადლობა ვუთხრათ ამ საოცარი გამძლეობისთვის, საოცარი ამტანობისთვის და ბრძოლა იყო ნამდვილად.